რა ხდება? ჩემი სახლი კიდე დაინგრა. რა? ეს რა ხდება? ვინ დაანგრია? მოკლედ მეგობრებო, მოგესალმებით. ეს არის მოკლედ ეს არის იმის პირველი ეპიზოდი, ვაიმე, დინოზავრების მესამე ეპიზოდი თუ მეოთხე, თუ არ მეშლება, არ ვიცი და ამ ეპიზოდში უნდა დავიჭირო დინოზავრები. ანუ პირველი ეპიზოდი რო დავდე, ვიღაცამ დამიწერა, რომ შემდეგ ეპიზოდში დინოზავრები დაიჭირეო, მაგრამ მე უკვე დავდე მეორე ეპიზოდი და მერე ვნახე ეგ კომენტარი, ამიტომაც ამ ეპიზოდში შევეცდები, რომ დინოზავრები დავიჭირო. ასევე მოვამზადე ეს ჩესტი და აქ დევს რაღაცეები, რაც დამჭირდება და აუ, მგონი კიდე ამ კაცებმა ააფეთქეს ჩემი სახლი. ხო, მოკლედ ეს ბარი ავიღე, ეს რაღაცა და ეხლა გაჩვენებ ჩესტში რა იდო. ეს რაღაცა ამოვიღე ჩესტიდან და კიდევ დევს 64 ღობე. ხო და ეს არის, ანუ თოხი, რომ დავთესვოთ აქ რაღაცეები, გაჩვენებთ ხლა ყველაფერს. აი ამ ადგილას დავთესავ, აგერ გავაკეთებ. ვახ, არა, ის ტიპია. მოვკვდები ეხლა. აუ, მოვკვდი რა. ხო და აი ამით იქ გავაკეთებ ფერმას, ანუ მოკლედ. კაი, ეს რო აი ამას ვესვრი. მოკვდა? აუ, ვერა. ვერა კი არა, არა, აჰა, გადარჩა. გადარჩა კი არა და მოკვდა. კაი, ახლა საჭმელიც მჭირდება და შემდეგ ეპიზოდში ბევრი საჭმელი მექნება. შემდეგ ეპიზოდში, ანუ ვიშოვი რა ვიდეოს გარეთ მერე და ან ამ ვიდეოშიც ვიშოვი. კაი, ეხლა ჩვენ უნდა წავიდეთ და დავიჭიროთ დინოზავრი. ოღონდ ნებისმიერი, ანუ ზუსტად არ ვიცი ეხლა მე სად არიან და თან მოვძებნი, მაგრამ გულები უნდა ავიმატო რამენაირად. მოკლედ, ანუ ძლივს ვიშოვე ეს ხორცი და ასევე იმ გამოქვაბულს გადავდებ შემდეგი ეპიზოდისთვის. აქ კიდევ ეს კაცია. ხო, კაი, საჭმელი რადგან ვიშოვე, შევჭამ და გავუდგები გზას, რომ დინოზავრები დავიჭირო. ამ ეპიზოდში არ ვიცი რამდენად მოვასწრებთ ბევრ რამეს, მაგრამ არა უშავს. გულები იმედია მალე მომიმატება ცოტა. ცოტა მალე. ასე, აქეთ ვარ ეხლა. ამ ხელა დინოზავრს მგონი ნაღდად ვერ დავიჭერე. მაგრამ მოდი აბა რამდენიმეს ვესვრი. მოიცადე, ტყვიაც არ ხვდება. ეს ძალიან ძლიერი იქნება, არ მინდა მადლობა, გავანებებ თავს. იქ არის მგონი. აი იქ რაღაცა დავინახე იგერ და უნდა წავიდე იქ. ხო. აი იქ დინოზავრები არიან. მგონი ბრძოლობენ. კაი. მოდი სასწრაფოდ ეს ადგილი ამოვავსოთ. ასე. აი იქ მაგარი დინოზავრია მგონი. ტყუილად ამოვავსე. აქ ძალიან ბევრი დინოზავრები არიან. უბრალოდ მინდა რომ გაჩერდეს ეს დინოზავრი. კაი რა, აჰა, გადავუკეტოთ წინ გზა. უკანაც. რო არსად არ წავიდეს. აჰა. დიდად ვეღარსად ვეღარ წავა, მთავარია აი ესე გავაკეთო. არა, აქ ხო ვერ გახვალ, ვერა. კაი, აქაც ვუქნათ ესე. ჩავკეტოთ და აი ამ ადგილზეც ესე ჩავკეტავ. აი აქ შემთხვევით დაგარტყი. ხო, აი აქ ესე. მოკლედ საბოლოოდ ესე შემოვღობე. აი ესე და აქედან ვერ გაიქცევა. ვერსად. აი ესე. აქაც რო დავწმუნდეთ, რომ არსად არ ვერსად ვერ გაიქცევა, ანუ აქედან აი არსად არ აქ გასაქცევი. ვერც ერთი მხრიდან ვერ გაიქცევა. აი აქაც ვქნათ. აი ესე და სულ უკვე ვეღარ გაიქცევა. მოდი ეს დინოზავრი მივატოვოთ და შემდეგ ეპიზოდში, ანუ ბევრ ღობეს შემიძლია ვიშოვო და ჩემ ადგილამდე მოვიყვანო. ოღონდ ეგ შემდეგ ეპიზოდში. ეხლა კი უნდა წავიდე, რომ ფერმა გავაკეთო. ამას მე რაღაცებს მოუხერხებ და ეს დინოზავრი ისევ აქ არის. იქ კიდევ იყო რაღაცა დინოზავრი მტაცებელი, მაგრამ ხო. ან რადგან ესენი არიან დიდები, შეიძლება უფრო კარგი ხორცი დააგდონ, რომელიც მეტ საჭმელს მომიმატებთ და მერე მაგასაც ვცდი. მოვკლავ რამდენიმე დინოზავრს. ხო. ანუ მგონი ერთი დინოზავრი მყავს, სამი ცალი მყავს მოკლული იქით რო იყვნენ. ხო, წინა ეპიზოდებში და თუ არ გიყურებიათ წინა ეპიზოდებისთვის, აუცილებლად უყურეთ. ხო, კაი. აი აქ, ვაიმე წყალი არ მაქვს მეც კიდე. მაგრამ რკინები ხო მაქვს ცოტა. აი სამი რკინათი შემიძლია მგონი. Crafting table არ მაქვს, მაგრამ გავაკეთებ. აი ესე. ამას აგერ დავდგავ. ჩემ სახლს შემდეგ ეპიზოდშიც მივხედავ. შემდეგ ეპიზოდშიც მგონი ძალიან ბევრი რამე უნდა გავაკეთოთ. ეს რებია, ეს ჩვეულებრივი ნაჯახია. ეს ბარი თოხი ყოფილა თუ არ ვცდები. კაი, სად არის? აი ესეც და ეხლა უნდა წავიდეთ რაღაცა ადგილას. იმედია აღარ მიდევს, ხო ესეთი არა. მაგრამ კიდევ შემიძლია მგონი ავიღო. არა, არ შემიძლია. კაი, თან უსასრულო წყალს გავაკეთებ. ჯერ უნდა დავიძინოთ და რო ავდგები უსასრულო წყალს გავაკეთებ. ჯერ კიდევ ცოტა ღამდება. აქ ესე ჩავსვავ ამ ფანჯრებს. ასევე შემდეგ ეპიზოდში კარგ სახლს მოვაწყობ. ანუ შემდეგ ეპიზოდში არ ვიცი იქ ჩავალ თუ არა, იმიტომ რომ შეიძლება კიდევ გადავდო, რადგან სახლი უნდა მოვაწყო კარგი და ლამაზი, ეზოც ლამაზი უნდა ქონდეს მოვაწესრიგო რაღაცეები. ხო და მოდით ეს ვიდეო ავიყვანოთ 4 ლაიქზე. იყოს 4 ლაიქი, იმედია არ გაგვიჭირდება. სადაა ჩემი ღორის ხორცები? აგერ ეს შევჭამოთ და აქ შევიდეთ ეხლა და ის აქ კი არა და გარეთ უნდა გავიდეთ, რომ ისინი მოვიტანოთ. წყალი გვინდა რომ მოვიტანოთ და იმედია ჩვენთან ახლოა. ურა მაგარი ახლო ყოფილა. მეტი ახლო არ არის ჩვენთან წყალი, იქნებ იყოს. კაი, უნდა დავათვალიერო ტერიტორია, ამის გარშემო იქნებ იქაც იყოს წყალი. კაი, აქეთ წამოვედით. აქაც არ არის. ესეც შორია, კაი, ჩავიდე, არა, შორია ძალიან. კაი, აგერ ვნახოთ, აბა. აქ ხო არ ჩამოედინება წყალი? აი იქ არის წყალი, მაგრამ იქ ჩასვლას მირჩევნია გვერდზე გავაკეთო რამე, აი აქეთ. აქეთ იქნება, ვიცი, წყალი და მაგრამ აქეთ რაღა მინდა, კაი, სხვა გზა არ მაქვს, აი იქით მხარეს უნდა წავიდეთ და იქ ვიშოვი წყალს. ცოტა შორია. აქ ყოფილა ახლოს, არ არის ეს შორი. ჩავედით აქ. თან ბევრი წყალია, ასევე, ანუ იმისთვის არ დამჭირდება ეს რაღაცეები. ხო, ანუ შუშებისთვის სილები არ მჭირდება, ღობეებით გავუკეთებ ფანჯრებს და ხო, ფანჯრები, ხო. და არ დამჭირდება სილები. ეხლა წყალი უნდა წავიღო. ჯერ მოდით უსასრულო წყალი გავაკეთოთ და მერე გავაკეთოთ ფერმა. ეს ფერმა. რომ მერე უსასრულო წყალი გვექნება და უფრო კარგად გავაკეთებთ სხვადასხვა რაღაცეებს. შემთხვევით დავასხი. კაი, უსასრულო წყალი რა ადგილზე იყოს? მოდი, აი აქეთ იქნება. აი ამ საწოლის მაგივრად ეს ტყუილა მიდგას აქ და ეს იჭმეო და არ მახსოვდა. კაი, აი ამ ადგილას მოიცადე. უსასრულო წყალი არის 4 ბლოკზე, ანუ ვაიმე ასე ავიღოთ ეს აქ. აქ დავდგათ, შემდეგ აქ და შემდეგ აქ. და აი ესე იქნება. აქ კიდევ ოთხი წყალი მჭირდება რომ მოვიტანო. ერთი ესე ჩავასხათ და თუ კიდევ მომდის ეს ვედროვები გავაკეთებ, ანუ აქ ორი მიდევს და წეს არა მეტი აღარ მომდის. საში მიდგას ჩესტი? არა. არ მომდის როგორც ჩანს, მაგრამ წავალ და მოვიტან წყლებს. კიდევ ორი დამრჩა რომ მოვიტანო. ბოლოს და ბოლოს მოვრჩი მეგობრებო, აი ესეთი გამოვიდა. ანუ ეხლა ეს არის უსასრულო წყალი. მე ავიღებ ამ ერთს და ესე ავიღებ. აი, არ გამოილევ რამდენიც არ უნდა აიღო და ეხლა წავალ ფერმას გავაკეთებ. აქეთ, ანუ აქ, ანუ ის არ ვიცი ზუსტად. არა, აქ წესით არ გამოვა კაი ფერმა, აი სადღაც აგერ გავაკეთებ. ამ ადგილას იქნება ჩვენი ფერმა. ესე, მოდი ამას ეს რომ მოვტეხო და ესეც არა უშავს, რადგან ხო, არა უშავს რა მოკლედ. ეხლა გარედან აქ ჩავუსვამ, მაგრამ რა მნიშვნელობა ქონდა ეხლა? მაინც ხო ვტეხავ და. კაი, ესეც მოვტეხოთ და აქ იქნება ჩემი პატარა ფერმა. ანუ აქ დავთესავ რაღაცეებს. არა, ეს ძალიან ზედმეტად ახლოა ჩემ კარებთან და აი აგერ გავაკეთებ ერთს და კიდევ აი აგერ და აქ დავთესავ რაღაცეებს. მაგრამ დიდად ფერმა არ დამჭირდება ეხლა აი ამ ეპიზოდებში ჯერ. ეხლა ესე გავაკეთოთ. ესე, ანუ ამ ეპიზოდისთვის სამყოფი საჭმელი გვაქვს, შემდეგზეც გვეყოფა ეს საჭმელი და კიდე შემდეგზეც, ანუ ეხლა ერთით ჩავასხათ. კიდევ ერთიც გვინდა. შემდეგ ეპიზოდში კაი, შემდეგ ეპიზოდში აღარ გვინდა, ანუ რამდენიმე ეპიზოდში გავადიდებ ამასაც. ოღონდ უფრო ძალიან დიდს გავხდი, ანუ ძალიან არა, მაგრამ დიდს გავხდი ეს პატარაა ჯერჯერობით მგონი ჩემი აზრით, მაგრამ ეს რაღაცა ავიღე, უკან ჩავასხათ, მაგრამ რაღა მნიშვნელობა აქვს ჩავასხავ თუ არა, მქონდეს მაინც რამეში რო დამჭირდეს. კაი, ეხლა მაღლა ავიდეთ და მოდით, არა, კაი, მოდი იმ რაღაცასაც შევასრულებ, რომ ეხლა წავალ და გაჩვენებ. ნუ სახლში ამოვედი რა და ცოტა ხანში დაგანახებთ, მაგრამ ამათ აქ რა უნდა? ხო, ესენი ერთმანეთს რატო ებრძვიან? გადი იმას ებრძოლე. ვსო, ეხლა ეს დარჩა. მოკვდა? კი. ანუ ეხლა რაღაცა ნივთები სასწრაფოდ უნდა გავამზადო. რომ ანუ ჩავდივარ გამოქვაბულში, როგორც დაგპირდით. და შემდეგ ეპიზოდში ბევრ რაღაცასაც მოვასწრებთ. უფრო რადგან გამოქვაბულს დღეს თუ ჩავალთ იმ გამოქვაბულში და მერე უფრო გავძლიერდები. გამოქვაბული საით არის? აი იგერ არის. კაი. ჩქარა, იქ რაღაცას ვხედავ. ჯერ რაღაცა უკვე ჩანს. იმედია ვინმე მაგარი არ იქნება იმ ადგილას, თორე პირდაპირ მომკლავს. და მერე აქ მომიწევს ისევ ჩამოსვლა და ეს დინოზავრია? მოიცადე ერთ წუთს, რამდენიმე ბლოკი უნდა მოვტეხო. რითი ნაჯახი არ მაქვს? აი ესე. ესე დინოზავრია მგონი. ერთ წუთს. მოიცა. მგონი მართლა დინოზავრია. ეს ხვდება? კი. მგონი არც ისე აგრესიულია. ან ვერ მწუდება. კაი, ესე ვესროლოთ. აჰა, მოკვდა. ძლივს. იმედია კიდევ არ არიან. აქაც არის. დინოზავრია აქაც. ჩქარა, აქ რამე არის? მოიცადე, ვაიმე, ფრთხილად. იქით გასასვლელია, იქ უნდა მივიდე. ჩქარა გასასვლელში. ასე რა არის აქ? ეს მინდა. არა, ეს უნდა დავთესო. აი ამის მაგივრად. ხო, ეს მაქვს რკინისი, უბრალოდ არ ვიცი სად არის. კაი, ჩქარა, მაღლა უნდა ავიდე. კაი, ეს იმედია რამე არ მოხდება. ეს მაგარი რაღაცაა ძალიან. თუ არ ვცდები. თუ ეს რა არის? აი, ესე შემიძლია ვესროლო, ვისაც მინდა, თან არ მეხარჯება. კაი, სასწრაფოდ ჩქარა, მაღლა უნდა ავიდე. და შემდეგ გავიქცე. ასე შემდეგ აქ ავიდეთ და ჩქარა სახლში უნდა წავიდე, ეს რა ვნახე. და. უკვე გამოქვაბულის საქმეც მოშორებული აქვს, დიდი არაფერი არ იყო, მაგრამ თუ უფრო ღრმად შევალთ, რა ვიცი, შეიძლება იქ ძალიან ბევრი რაღაცა იყოს. მონსტრები. აი მალა როგორ გავიდე, აღარ მაქვს ამდენი ბლოკი. აი ამას ვწვავთ ეხლა. და აი ესე ავალ. ამათაც ავიღებ და ამითაც ესე ავალ, ანუ რა მოკლედ. ესე კიდევ დამრჩა რამდენიმე გზა და ავალ და დავასრულებთ ვიდეოს, ანუ მოკლედ. აქ და ესეც გავტეხოთ. შემდეგ ეს ვინ დამიდგა? ხო, ესე ავალთ, ეხლა აქ და მივიდეთ სახლში. სად არის ჩვენი სახლი? აი იქით. აქ გადავხტეთ. კაი. ხო და ამით დავასრულებთ ჩვენს დღევანდელ ეპიზოდს. იმედია მოგეწონათ და იმედია ავიყვანთ 4 ლაიქზეც. კაი, ამით გემშვიდობებით. ჩემი გამოწერა და ამ ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ და პაკა!